ახალი კომპიუტერული თამაში ქართული სპორტის მოყვარულთათვის, თამაში საქართველოს სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს ინიციატივით შეიქმნა და მასში ჩართვა ნებისმიერ მსურველ სამინისტროს ვებგვერდის საშუალებით შეუძლია. სპორტულ შემეცნებით თამაში, რომლის პრეზენტაცია დღეს გაიმართა, სახელად ქართული სპორტი ჰქვია. Сад имартеба официальный шедеврები კალაძის დარბაზი. სპორტის შესახებ კითხვებს სკოლის მოსწავლეები ახალი კომპიუტერული თამაშის მეშვეობით ისემენ პასუხებს. ქართული სპორტი ასე ხქვია თამაშს, რომელშიც კითხვები ქართულ სპორტსმენებს, მათ მიერ მიღწეულ წარმატებებსა და სხვადასხვა სტატისტიკურ მონაცემებს შეეხება. საკმაოდ საინტერესო თამაში არის რთული კითხვებით, არის ადვილი კითხვებით. დააინტერესებს ისეთ ადამიანებს, რომლებსაც ციციან ქართული სპორტის ისტორია და ბავშვები უფრო გაიგებენ ჩვენს არსულს. ქართული სპორტის პრეზენტაცია დღეს გაიმართა. ახალი თამაშის შექმნის ინიციატორი სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროა. მისი ონლაინ ვერსია სწორედ სამინისტროს ვებგვერდზეა განთავსებული, რომელშიც ჩართვა ნებისმიერ მსურველ შეუძლია. თამაში სამი სირთულისაა და მისი წარმატებით დახურვის შემთხვევაში გამარჯვებულები სპეციალურ საჩუქრებსაც მიიღებს. ბავშვები მიიღებენ განათლებას ქართული სპორტის შესახებ და ასევე სხვადასხვა ეტაპებზე და ტურებზე გასულ შემთხვევაში არის როგორც მაისურები, ბურთები, სხვადასხვა სულინერები, ასევე რთულ კითხვებზე და რთულ ეტაპზე გასულ შემთხვევაში და გამარჯვების შემთხვევაში, მსოფლიო ჩემპიონატზე, ევროპის ჩემპიონატებზე გამარჯვებული ბავშვი გაყვება ჩვენს ეროვნულ ნაკრებს. ამ თამაშის საშუალებით შეუძლიათ თქვათ ახალგაზრდებს უფრო მეტი ინფორმაცია მოიპოვონ ქართული სპორტისა და ზოგადად მსოფლიო სპორტის შესახებ. ახალი თამაში პრეზენტაციაზე მისულმა სპორტული სკოლის მოსწავლეებმა გამოსცადეს. მათთვის პატარა ტურნირი ჩატარდა, რომელშიც მოსწავლეებმა ქართულ სპორტზე დასმულ კითხვებს გასცეს პასუხი. გამარჯვებული სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრმა დააჯილდოვა. ეს თამაში იყო საკმაოდ საინტერესო. შეკითხვებიც იყო საკმარტული, ზოგიერთ მათგანზე ვიცოდი პასუხი, არა ზოგიერთზე ვარაუდით დავაწერი. ცოტა იხმავით ჰქონდა და ამიტომ გავიმარჯვე. ქართული სპორტის ისტორიიდან სხვადასხვა კითხვას უპასუხეს ვეტერანმა სპორტსმენებმაც. მათი თქმით, ახალი თამაში ქართველ ახალგაზრდებში სპორტისა და ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას შეუწყობს ხელს. ეს არ არის მარტო თამაში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ისტორია, რომელიც გარკვეულ დროს ქართველმა სპორტსმენებმა მოუტანეს ჩვენ ქვეყანას ისგერსება ის სახელი. ახალგაზრდათაობას ეკნება საშუალება, თუნდაც დაიხმარონ თავისუფლები და სახში ითამაშონ და უფრო გაერგვან, ესე თქვა, სპორტში, წინათაობაში. სპორტულ შემეცნებითი თამაშისთვის სპეციალისტებმა 1000-ზე მეტი კითხვა შეარჩიეს. შეკითხვების ბაზა ყოველ სამთვეში ერთხელ განახლდება.